გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. მე გიორგი ვარ დათუქიშვილი და წარმოგიდგენთ თემას Page Special, სპეციალური ჩასმა. პირველ რიგში გაჩვენებთ, რომ გვაქვს უჯრები, სადაც არის ფორმატირება, მაგალითად ვალუტა. გვაქვს ყვითელი ფერით ფორმატირებული უჯრები, სადაც არის რიცხვები ჩაწერილი და ასევე კომენტარი და ფორმულები, სადაც არის BRs + A1 მაგალითად და აქაც BRs + A2. ყოველი ენტერის შემდეგ ვინაიდან იქ ვალუტა გვაქვს, ამიტომ გადმოიტანა პირდაპირ ეს ფორმატი, თუმცა ცხადია შეგვიძლია ფორმატი დაუბრუნოთ მაგალითად general version-ს. თუ დავაკოპირებთ ამ ცხრილს სრულად და მივცემთ paste სადმე ნებისმიერ ადგილას, ჩვენ მაშინ დავინახავთ იგივე იდენტურ ცხრილს გადმოტანილს. მაგრამ თუ მხოლოდ ფორმულის უჯრებს გადმოვიტანთ და გადმოვაკოპირებთ, მაშინ მივიღებთ ასევე ფორმულას, თუმცა ფორმულა იქნება არა პირდაპირ იგივე შინაარსის, არამედ იქნება მის წინ დგომი ორი უჯრის ჯამი, რაც გამომდინარეობს იქიდან, რომ თვითონ ფორმულას ჰქონდა ასეთი სახე. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ გადმოვაკოპირებთ მათ და ჩავსვავთ მაგალითად აი აქ და ვეტყვით, რომ დავუშვათ ეს უნდა იყოს, აი თუნდაც ამ ადგილას Ctrl+V, აქ უკვე მივიღეთ ref-ი, იმიტომ რომ შეცდომაა. ვინაიდან და რადგანაც მისი მეორე არგუმენტი გაქრა, აღარ არსებობს. აქ ხომ გქონდათ წინა ორი უჯრის ჯამი, აქ წინა ორი უჯრა აღარ არსებობს, ამიტომაც მივიღეთ ასეთი შეცდომა. თუ ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ ამ უჯრების იდენტური მონაცემების გადმოტანა, მაშინ ვაძლევთ copy, მარჯვენა ღილაკი და ბრძანება paste value 1-2-3, ან ბრძანება მარჯვენა ღილაკი და ლინკი, paste ლინკი. როგორც ხედავთ, ორივე ერთი და იგივე მონაცემია, თუმცა რა სხვაობაა? სხვაობა გახლავთ ის, რომ ამ შემთხვევაში გვაქვს მხოლოდ 3 და 5, ანუ როდესაც გამოსახულება შეიცვლება და ავალთ მაგალითად 34 + 2-ზე, აქ რჩება 3, აქ კი ვიღებთ 36-ს. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ გვინდოდა გადმოგვეტანა მონაცემები, ოღონდ ისე, რომ აი თან შეცვლილიყო, მაგრამ Page Special არ გამოგვეყენებინა, ანუ არ ჩაგვესვა რეალურად ლინკით, მაშინ იგივეა თუ ვეტყვით ტოლია ამ უჯრის ენტერი და შემდეგ გავავრცელებთ მას. ცხადია ეს იდენტურია. ახლა მოდით ვნახოთ როგორ გადმოვიტანოთ კომენტარი. მივეცით მაგალითად copy და აი ამ უჯრებზე გადმოგვაქვს კომენტარი. ცარიელი და შევსებული უჯრებია. თუ პირდაპირ Ctrl+V-ს დავაწვევით, მაშინ წამოვა მონაცემები იდენტურად, რაც იყო იქ და იგივე. ამიტომ ჩვენ გვინდოდა მხოლოდ კომენტარის გადმოტანა, ესე იგი მარჯვენა ღილაკი და ვაძლევთ ბრძანებას Paste Special, უკვე აი აქ შევდივართ და ვპოულობთ მაგალითად comments and notes. მიაქციეთ ყურადღება, აქვე გვაქვს validation-იც. დავაჭერეთ OK-ს და მივიღეთ იდენტური მონაცემები, რაც იქ იყო უჯრებში დარჩა და ასევე იგივე კომენტარი, რაც გვეწერა ამ ნაწილში. ახლა შემდეგ საკითხზე ვისაუბროთ. მაგალითად გვაქვს მოცემული აი ასეთი ცხრილი, სადაც ჩვენ გვაქვს ცარიელი სივრცეები და გვინდა რომ ისინი ჯვარედინზე შეივსოს. ეს ავიდეს აქ, ეს ავიდეს აქ, ხოლო ეს ავიდეს აქ. ასეთ შემთხვევაში ასეთ ხრიგს ვთავაზობენ. ვაკოპირებთ გამოსახულებას, შემდეგ ვაძლევთ ისევ copy, ვნიშნავთ აი ამას და ვაძლევთ მარჯვენა ღილაკი, paste special და ვაძლევთ skip blanks და transpose ვაწვევით OK-ს და მივიღებთ აი ზუსტად იმას, რაც გვინდოდა. ანუ ესენი ერთი და იგივეა, განზე არსებული ერთი და იგივეა, ესენიც ერთი და იგივეა. მაგრამ არსებობს კიდევ transpose იმისთვის, რომ მაგალითად მივცეთ copy, გავაკეთოთ ბრძანება transpose, ეს არის მეოთხე ჩანართი, სადაც უკვე მივიღეთ, როგორც ხედავთ, გადატრიალებული იგივე ცხრილი, თან თავისი ფორმულების გამოთვლით. ზედა 2 ჯამდება ნაცვლად წინა 2-ის დაჯამებისა, როგორც აქ გვქონდა. Paste Special-ში კიდევ ერთი საინტერესო ამოცანა გვაქვს. მაგალითად მოცემულია დეპოზიტები და ჩვენ გვაინტერესებს კურსთან მიმართებაში ეს ლარები რამდენი დოლარია. ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ მაგალითად კურსი 2.92, დავაკოპიროთ ეს კონკრეტული უჯრა, მოვნიშნოთ აი ეს ჩვენი კურსები, მივცეთ მარჯვენა ღილაკი, გამოვიძახოთ Paste Special და აქ ავირჩიოთ ბრძანება. გაყოფა, გამრავლება, მიმატება, გამოკლება, ნებისმიერი მათემატიკური ოპერაცია, რომელიც გნებავთ. ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება კურსს, რადგან ვანგარიშობთ ლარიდან გადავდივართ დოლარზე, ეს არის divide, ვაწვევით OK-ს და არსებული მონაცემები პირდაპირ გაიყო აი ამ თანხაზე. სამწუხაროდ აქ არ არის ის, რომ ფორმულა პირდაპირ შეიცვლება ახალი კურსი ავტომატურად შეიცვალოს, ამ შემთხვევაში უკვე სხვაგვარად უნდა გავაკეთოთ ამოცანა. მაშინ აქ უკვე ფორმულა უნდა ჩავსვათ და ფორმულაზე გაყოფის შემთხვევაში კი ის ავტომატურად უკვე უჯრას მიებმება. რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს, ეს არის უკვე თვითონ
სიგანეები, დააკვირდით როგორი სიგანეები აქვს, შეგიძლიათ დააკოპიროთ და აი ამ ცხრილზე მხოლოდ გადაიტანოთ ფორმატირება. მარჯვენა ღილაკი და აი აირჩიოთ ბრძანება, რომელიც გახლავთ ფორმატინგი, აი ფორმატირება. მაგრამ როგორც ხედავთ, სვეტი მაინც განიერი დარჩა. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ დააკოპიროთ ეს ცხრილი copy, მისცეთ მაგალითად აი ამ სამ უჯრას, მარჯვენა ღილაკი და paste special-ში აირჩიოთ უკვე ბრძანება, რომელიც გახლავთ სვეტების სიგანე. აი ეს ავირჩიეთ, მივეცით OK და აი დააკვირდით ზუსტად იმ სიგანეზე დააყენა, როგორც იქ იყო ცხრილი მოცემული. მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ ვიდეო და გამოყვებით Instagram-ზე. დროებით.